მე ვფიქრობ რომ მინისტრთა კაბინეტი რა თქმა უნდა ყველაფერი შედარებითი არის პოლიტიკაში და წინა მინისტრთა კაბინეტს ბევრად ჯობია რა თქმა უნდა წმინდა ადამიანური თვალსაზრისით თუ შევაფასებთ მორალური პიროვნული თვისებებით ამთავრობაში არ არის არავინ ვინც მკვლელობაში არის ეჭვმიტანილი კორუფციაში არის ეჭვმიტანილი ადამიანის უფლებების დარღვევაში არის ეჭვმიტანილი არ არის მსუბუქი ყოფაქციების გოგონები და რა თქმა უნდა პერსონალური შემადგენლობით ეს არის ელემენტარულად ასე ვთქვათ ოჯახში რომ შეიშვება ისეთი ადამიანებისგან დაკომპლექტებული გუნდი რაც პროფესიულ მხარეს შეეხება ეს ამ მხრივ მინისტრთა კაბინეტი განსხვავებული არის არიან მინისტრები რომელთა პროფესიონალიზმში საზოგადოებას ეჭვი არ ეპარება სხვადასხვა სოციოლოგიური გამოკითხების მიხედვით ქართული ოცნების რეიტინგი თითქმის 80%-ია 79% ვნახე ერთ-ერთ გამოკითხვაში და პირველი ცვლილებები და პირველი კორექტივები ამ რეიტინგებში შევა ზამთრის შემდგომ, ასე ვთქვათ, გაზაფხულზე, როდესაც საზოგადოება დაელოდება პირველ შედეგებს. და აი ამ შუალედში დაუშვა დღეიდან და აპრილამდე, მაისამდე, რომელი მინისტრი რა შედეგებს დადებს, ეს იქნება, რა თქმა უნდა, განსაზღვრელი მისი საქმიანობის შეფასებისას. მე პირადად მგონია, რომ სახალხო დამცველი, როგორც ინსტიტუტი, ეს უნდა იყოს ხელისუფლების ოპონენტი. და საერთოდ ისეთ კეთილგანწყობილ რჩევას მივცემდი სოზარ სუბარს, რომ დისტანცირება მოახდინოს ამ პროცესისგან. თავისთავად არასერიოზული მოვლენა არის, როცა ციხეების მინისტრი ხელმძღვანელობს სახალხო დამცველის შერჩევას, ეს დაახლოებით იგივე არის ახალაიას და კალმახელიძეს რო შეერჩია წინა ხელისუფლების პირობებში სახალხო დამცველი. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ უნდა იყოს ზუსტადაც ოპონენტი და თუ ქართულ ოცნებას აქვს გარკვეული დისკომფორტი ლორდ კიფაინძის პიროვნებასთან დაკავშირებით და თუ ისინი კომფორტულად გრძნობენ თავს მუხაშაურიასთან, ხატისკაცთან ან იმასთან, რა ქვია, გურჩიანთან მიმართებაში, ზუსტად ამიტომაც უნდა დანიშნო ლორდ კიფაინძე. კომფორტული სახალხო დამცველები ჩვენ გვახსოვს, რომ არაფრის მომტანი არ იყო ქვეყნისთვის. თუ გრძნობენ დისკომფორტს დიმასთან ურთიერთობაში, ესე იგი უნდა დანიშნონ დიმა. და სხვათა შორის მე ვნახე, რომ მარტო ჩვენ პროგრამაში არა, ქართული ოცნების პროგრამაშიც მითითებული არის, რომ ოპოზიციის აზრის პრიორიტეტით უნდა იქნეს დანიშნული სახალხო დამცველი. მე მინდა გითხრათ, რომ დიმიტრის უპირატესობა მდგომარეობს იმაში, რომ პატიმრების უფლებებს იცავდა მაშინ და პატიმრების წამებაზე ზრუნავდა მაშინ, როდესაც დანარჩენი კანდიდატები, სხვა შორის გელა ნიკოლაიშვილზე არ მაქვს საუბარი და მინდა გითხრათ, რომ ყველა ის დადებითი სიტყვა, რომელსაც ვიტყვიმე დიმიტრი ლორდ კიფაინძეზე, თანაბრად ვრცელდება გელა ნიკოლაიშვილზეც, ეს ადამიანები საუბრობდნენ პატიმრების წამებაზე. ამიტომ ამ არგუმენტებიდან გამომდინარე მე ვთვლი, რომ უნდა დაინიშნოს სახალხო დამცველის პოზიცია. მე თუ შემეკითხებიან დიმიტრი ლორდ კიფაინძე, მისაღები იქნება აბსოლუტურად საზოგადოებისათვის აგრეთვე გელა ნიკოლაიშვილის დანიშნა, მაგრამ თამარ გურჩიანის დანიშნა სახალხო დამცველად, ეს იქნება სილის გაწნა ქართული საზოგადოებისათვის და პირველ რიგში საზოგადოების იმ ნაწილისათვის, რომელმაც ხმა მისცა ამ არჩევნებზე 51 ნომერს.